მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვართ სტუმრად მალხაზ გვალუკაშვილთან, ეს გახლავთ მეტაფიზიკოსი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის მხარდამჭერია საქართველოს მუსიკოსთა პროფესიული კავშირი და ატომს აუდიო. პირველი შეკითხვა ასეთი იქნება, რომ ზოგადად თქვენი წარმოდგენები და თქვენი ცოდნა იმის შესახებ თუ როგორ წარმოიშვა მუსიკა, რა კავშირი აქვს ამას ზეციურ სამყაროსთან და ადამიანებთან. ეხლა მე მუსიკოსი არ ვარ, ასე რომ ვთქვათ, მოყვარული კი ბატონო, მიყვარს მუსიკა. მუსიკის წარმოშობას თავის პრინციპი პირველი ალბათ რიტმის წარმოშობა იყო. და მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში და ასე ფიქრობ, იმიტომ რომ რიტმი ერთ-ერთი უმთავრესი ფუნდამენტი იყო ადამიანის ცხოვრებაში. რიტმი გარკვეულად დროსაც განსაზღვრავს და იმითო. კი ბატონო. ხო და ხოლო შემდეგ რა თქმა უნდა უმარტივესი პირველი ალბათ უმარტივესი ინსტრუმენტები ეს ალბათ პირველი ჩასაბერი ინსტრუმენტები იქნებოდა. რომელიც სხვადასხვა ძვლისგან, ლერწმისგან, ბევრი ამისგან კეთდებოდა. და იმას იყენებდნენ. ხოლო შემდეგ უკვე შემდეგი ეტაპი, როგორც ასეთი ალბათ სიმებიანი ინსტრუმენტები. მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, ახლა ეს თანამედროვე ინსტრუმენტები დღეს რომ არის, ესენი რა თქმა უნდა არ იქნებოდა. მაგრამ ამათი წინაპრები იყო. ხო. მუსიკა პირველ ეტაპზე ეს არ იყო გართობითი საშუალება. ეს უფრო რიტუალური საშუალება იყო. და ამით გამოხატავდნენ თავიანთ დამოკიდებულებას სამყაროს მიმართ, თავიანთ ხოვნას, თავიანთ რიტუალს. აი დღემდეა სხვათა შორის არის ესეთი დოკუმენტური ფილმი ბარაკა. 98 წელს გადაღებული. სადაც არის ერთ-ერთი იმაში ერთდროულად ერთი 100 კაცი გარკვეულ რიტმში ასრულებს გარკვეულ მანტრას, ესე შეგვიძლია დავარქვათ. სადაც საერთოდ სიტყვები არ არის, მაგრამ ერთ რიტმში მოძრაობენ და ერთ რიტმში როკვა და მუსიკა, ეს რიტმი ერთდროულად წარმოიშვა ალბათ ადამიანში. და ხშირ შემთხვევაში მსგავს ცხოველებშიც კი შეამჩნევთ. იგივე სიტუაციას. და აი ეს პროცესი იქნებოდა პირველი. ამისათვის ალბათ საჭიროა უფრო ჯერო დღეს ველურებს ვეძახით. იმ ადამიანების შემოქმედებითი პროცესის გაცნობა. მე ცოტა მეცინება ხოლმე იმაზე რომ იმათ ველურებს ვეძახით, იმიტომ რომ შემთხვევაში ის ველურები უფრო შორს არიან წასულები, ვიდრე ჩვენ ვართ. ჩვენ უფრო დამიწებულები ვართ და ისინი უფრო ცასთან ახლოს არიან. ეს ალბათ საკმაოდ დიდხანს გაგრძელდებოდა ადამიანში, ჯერ კიდე იმ პერიოდში, ლაუძი რო იყო და როდესაც ადამიანები კიდე ბედნიერები იყვნენ. და არანაირი პრობლემები არ ჰქონდათ, ალბათ მთელი იმ პერიოდის განმავლობაში სწორედ ესე გაგრძელდებოდა ეს ურთიერთობები. ნუ შემდეგ დაიწყო შავი ეპოქა. ხო. სადღაც 5000 წლის წინ. და ამის შემდეგ უკვე მეტნაკლებად წარმოდგენა გვაქვს რა ხდებოდა, ხო? პირველი ჰარმონიის თეორია ვინ შექმნა? პითაგორა. და ჰარმონიის თეორია კი არ შექმნა მარტო. ჰარმონიის თეორიასთან ერთად მან სიმებიანი ინსტრუმენტები შექმნა. და დააწყო პირველი წყობა. ნუ ყოველ შემთხვევაში ესეა დღეს მოცემული და ესე ვიცით. კი ბატონო, რა ხარ პითაგორა ვახსენეთ? აი რა კავშირი აქვს ზოგადად მათემატიკას მუსიკასთან? ნუ ძალიან ბევრი კავშირი აქვს, მაგრამ ჰარმონიის თეორია მათემატიკაა. კი ბატონო. პითაგორას ჰარმონიის თეორია მუსიკალურ თეორიად არ შეუქმნია. მან შექმნა როგორც მათემატიკის სფეროთა მუსიკას ეძახდა ამას ყველაფერს. ანუ სამყარო მთლიანად ამ სფეროებად არის დაყოფილი და ეს სფეროებს თავისი მუსიკა აქვს. ის ამბობს პირდაპირ. მთელი სამყარო შექმნილიაო ბგერის, ფერისა და ფორმისაგან. პირველი ეს არის ბგერა. ბგერა აკუსტიკა. ვიღაცამ სადღაც კლდეებს შორის დაიძახა აუ და გაიმეორეს აუ და მუსიკა იყო მისთვის ეს ყველაფერი. ანუ აკუსტიკა. პირველი ბგერა. და აქედან იწყება ყველაფერი. თვითონ სამყაროს თავის მუსიკა აქვს. ჩვენ გარკვეულ ვიბრაციებში ვცხოვრობთ. მთელი ცხოვრება. მიუხედავად იმისა, რამდენიც არ უნდა ვიძახოთ, რომ ჩვენ ეს შეიძლება არც გვესმის ხშირ შემთხვევაში. ეხლა რო იწევა გასაგებია, რომ ყურებში ბევრს აწუხებს, მაგრამ ზოგადად ჩემი ახალგაზრდობის განმავლობაში იყო 7.4 ჰერცის სიხშირე დედამიწის. ეს მუსიკაა, დედამიწის მუსიკა. დედამიწის ბგერაა. ჩვენ იცი რომ მთელ კოსმოსში მუსიკა ხმა ისმის, მუსიკა ისმის. ახლა ჩვენ მუსიკას ასე ვეძახით, გააჩნია.
მაგრამ საქმე იმაშია, რომ ყველა ის ბგერა მე რაღაცები მაქვს, მოსმენელი დაწერილები არსებობს. ყველა ეს ბგერა აბსოლუტურად ჰარმონიულია. არა არც ერთ შემთხვევაში არ არის. მაგრამ როდესაც იმიტომ რომ კაკაფონია ეს არ არის მუსიკა. არეულობა ეს არ არის მუსიკა. მუსიკა მკაცრად დაწყობილი და ჰარმონიული წყობაა. მათემატიკაც ჰარმონიულია. ღმერთი დიდი მათემატიკოსი იყო რედარი ავგუსტინე ამბობდა. ხო და თუ მთელი ეს სამყარო სიტყვით შექმნა, ესე იგი ბგერით შექმნა, ესე იგი მუსიკით შექმნა რეალობაში. ხო და თუ რეალობა საიდან მოდის ხშირ შემთხვევაში ამბობენ აი ეს ყველაზე დახვეწილი მუსიკა ეს არის სხვათა შორის აი იგივე ქართული ხალხური სიმღერა მრავალხმიანზე პოლიფონია პოლიფონია რო აიღო ეს არის ნუ შოკის მომგვრელია ხშირ შემთხვევაში და ამიტომ ხშირად არ უსმენ ხოლმე არის მომენტები როცა უნდა უსმინო ხო განწყობა შესაბამისად არა ხასიათი შეიძლება იმის განწყობა ყოველთვის ექნება უბრალოდ რა არის იცი ყველა სიტუაციაში ვერ უსმენ ხო გარკვეულად შენ უნდა მასში ჩაჯდე თუ გინდა ვისმინო თუ არა და არ უსმენ რა ხო მე მსგავსი მოსმენელი მაქვს სამხრეთ აფრიკულები გახსოვს ძალიან ახლოა ჩვენ ფანტასტიკურია მსგავსი ბევრ ქვეყანაშია სამხრეთავე ზულუსების მუსიკა ხო აი საოცრება ახლა ველურები არიან ხო ზულუსები ველურები არიან და ისინი რა ქვია ერთხაზიანი მეფსმღერიან სიმღერებს ისინი არიან ძალიან განვითარებული. რა ხარ მსგავსებაზე მივედით? კორსიკელებზე რა სიტყვით? ძალიან გვანან ჩვენ. კი ბატონო, მე კორსიკული უფრო გვიანდელია, ხო? გვიანდელი, ხო. ის ველურის სასტავია. კორსიკული ბასკურშიც არის. კი, ბასკურში. რაღაც მომენტ. ამ შემთხვევაში მე შედარებას არ ვაკეთებ. ხო. მე უბრალოდ ვიძახი. რა არის იცი? ძალიან ხშირად მიფიქრია, საიდან მოდის ეს მუსიკა. ხა ვისაც განუცდია სერიოზული ტრანსი გასვლა სხეულიდან გაუკეთებია და გარკვეულად უმოგზაურია სამყაროში პირველი გასვლა იწყება რამდენიმე რამით და ძალიან უცნაურია თითქოს უცბად იწყებს უამრავი ფრინველი გალობას ოღონდ შეწყობილად ხო იწყება ზარების რეკვა და უკვე გასული ხარ ეს შეიძლება იწყება მაღალ სივრცეში როცა მაღალ სივრცეში გადიხარ და იქ ირთვება ხმები რომლის აღწერა შეუძლებელია. თითქოს ერთი 10,000 კაციანი გუნდი ერთად მღერის, ოღონდ დაწყობილად. რა საინტერესო. და ძალიან მაღალ სერიოზულ მაღალ ტონალობაში. ეს არის უმაღლესი მუსიკა. ეს არის შეიძლება ამას შეადარო არ ვიცი რა შეიძლება შეადარო. აი ძალიან მიყვარს არა ქვეყნიური რაღაცა. ძალიან მიყვარს ორფი. ხო. ორფი, კარმინა ბურანა. და იქ არის ხორები. გუნდებია რა. აი მასე 1000 ჯერ მაგარია. ვა. ხო, აი მაგას ვიცახი, ხოლმე სიტყვა შეიძლება ვერ გაიგო. იგივე მოცარტის რეკვიემი რო არის. კი ბატონო. 1000 ჯერ მაგარია. ვა. ეს არის უმაღლესი მუსიკა, მე ესე ვთვლი. ეს არის უმაღლესი მუსიკა. მაგრამ როგორ იყო, იცი? პირველად ნებისმიერი რიტუალი, ახლა რიტუალს ძალიან ხშირად არის საუბარი და ძველი ადამიანი რიტუალს ატარებდა. რიტუალი სპექტაკლია. კი ბატონო. სპექტაკლია. ყველაფერზე რიტუალს ატარებდა. ჭვიმა უნდა და მოსულიყო რიტუალს ატარებდა. კარგი მოსავალი უნდა მოსულიყო რიტუალს ატარებდა. სიტყვაზე ჭვიმის გაჩერება უნდა და იმაზეც რიტუალს ატარებდა და ასე შემდეგ. ნებისმიერი ეს რიტუალი არის თამაში. ეს რიტუალი არის სპექტაკლი. გარკვეულად. რომელსაც მოყავს ადამიანი ემოციაში და შემდეგ ამ ემოციას გამზადებულ ემოციას ემოცილება სამყარო და მართლა ხდება ის რაც უნდა ინდიელებს ხო ხონდათ მსგავსი რაღაც კი ინდიელებს ჩვენც ბატონო გქონდა და ინდიელებს ვლაპარაკობდა კერციმბირია ფანტასტიკური ბურიატები ჩუქჩები ყველა ძველებს აფრიკელები ფანტასტიკური ფილმი აქვს მაგაზე გადაღებული ალბერტო მორავია. ალბერტო მორავია 65 წელში დატო დოკუმენტური ფილმი ესეთი შიშველი მაგია. სადაც არის ეს მომენტები ეს თქვა იგივე ველურები რო ხტუნავს ყველა ერთად როკავენ გარკვეულ რიტმში და იმას შვებიან რა ქვია მღერიან. გადიან ტრანსში გადიან. მარტო ტრანსში კი არ გადიან იქ ისაყავთ რა ქვია ავანტყოფი და იმას ფეხზე აყენებენ. ისეთი რომელიც ფეხზე ვერ დგება. ერთ-ერთ რიტუალში არის იქ ნაჩვენები. ხო.
ეს რა არის? ეს არის იმ სიხშირეზე სამყაროს სიხშირეზე ადამიანის მოყვანა. ამიტომ მუსიკას დიდი როლი აქვს ადამიანში. როგორც მაგრამ სამყარო. კი, რა თქმა უნდა. თუ დაუკვირდები ძველ მუსიკას, ნუ ახლა მე ბიზანტიური ჰიმნებიც მაქვს მოსმენილი. მართალია იმ დროის შესრულებით არ ვამბობ, ეხლანდელი შესრულებით, მაგრამ ქართული ჰიმნები ხო, ნუ ვიცით ეს საგალობლებს რო ეძახით, ხო? მე შემიძლია სიამაყით თქვა, რომ ქართული ბევრად მაღალი დონეა. თუმცა ისინიც ძალიან მაგრებია. დაგეთანხმებით. ხო. მუსიკას ქმნის გარკვეული გარემოც. კი, ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა გარემო. და ის გარემო რამდენად შეესაბამება რომელ გარემოში ჩვენ ხარ დაბადებული და კასტილეს გარემო ქმნის სპეციფიურ მუსიკას. მე ახლა განსაკუთრებით მიყვარს ჯაზი და ბლუზი. კი, ბატონო. მეტუმეტეს ამათი ნაჯვარი ერთად. პრინციპში ბლუზი არის ფუნდამენტი ჯაზის, ხო? და ამათი დიქსილენდი, ბლუზი და გასპელი რა უბრალოდ. და ეს პოზიცია აქედან მოდის, ხო? იცი მე ვთვლი რომ ეს იმიტომ მოხდა და იმიტომ გავედი ესე მარტივად და იმიტომ მომწონს ეს ყველაფერი რომ ჩვენ საფუძველში დევს ეს ქართულში. კი, სხვადასხვა. მე ნამდვილ ქართულ საფუძველზე მეყლაპარაკე. გურული, კრიმაჭულები, გურულიც და კახურიც და ქართლულიც და ეს პოლიფონიური სიმღერები რაც არის ჩვენთან. იცი ეს რო დაუკვირდე ხო? თავის შემოძახილით. ის იგივე აფრიკული შემოძახილები. გადაძახილები, კითხვა-პასუხები. კი, აფრიკული ის რო არის ეს ხმების წყობა, გასპელებია სულ. კი. აბსოლუტური გასპელებია. მე ხალხურ სიმღერებზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში, საგალობელი კიდე სხვა რამეა. საგალობელი სპეციალურად სხვანაირად იქნებოდა. საგალობელი უფრო კლასიკასთან არის ახლოს. ხო, ხალხურიდან შეჯორი. ხო და მე მახსოვს რომ მეახლოებით 10 წლის წინ თუ რაღაცა სხვადასხვა კომპოზიტორები, კლასიკოსები ძირითადში შეაგდეს იმაში. რა ქვია მათემატიკურ მოდელები გააკეთეს მათი მუსიკების. ხო. რამდენად ჰარმონიული იყო და ყველაზე მათემატიკური ბეთჰოვენი აღმოჩნდა. მაშინ და სიხარული თქვი, აი თურმე რატომ მიყვარდა განსაკუთრებით მათი ბეთჰოვენი ჩემთვის ნომერ პირველია კლასიკაში. ხო. ბატონო. ზოგადად მუსიკა მოქმედებს ადამიანზე არა მარტო როგორც კარგად, ასევე როგორც ცუდად. გააჩნია მუსიკას. აი, ბოდიში ჯაზი ვახსენეთ და თქვენთვის აი ჯაზი ზოგადად. ჯაზი, იგივე cool ჯაზი, blues-ი, სულეთია. რა წარმოადგენს? ჯაზი, თვის კაკაფონია არ არის, არის ესეთიც. კი ბატონო. ხო, ის გაფრენილი free ჯაზი. ხო, მაგრამ არის ესეთი. ჩემთვის ცოტა ის არის რა. ხო, სხვა მდგომარეობა. კაკაფონია არ არის. ჩემთვის ჯაზისა და ბლუზის გარეშე, აი მორის სტილის გარეშე, მაგრამ მე ხა ყველანაირ ბლუზში შეიძლება შეხვდეს სისულელე და ჯაზშიც, მაგრამ უმრავლესობა 90% მუსიკა ჩემთვის არ არსებობს. თუ კლასიკას და იმას არ ჩავთვლი და იმას მუდმივად არ უსმენ. მუდმივად რასაც შემიძლია უსმინო, ეს არის ჯაზი, ბლუზი, განსაკუთრებით თუ ორივე ერთად არის ვაფშე ფანტასტიკური. ხო, სხვა მუსიკას არ ვცნობ. ასე რომ შოუს საერთოდ არ ვცნობ, არც უსმენ. და ხშირად უკვირთ ხოლმე ვიღაცა ესეთი ვითომ ცნობილი და რა ქვია ვარსკვლავებს რო ეძახი ვარსკვლავებს რო ეძახი მაგათ ხო ვარსკვლავები არიან თურმე მუსიკის და ასე რა ვინ არის ხო იმიტომ არ ვიცი რომ არ მაინტერესებს და არ უსმენ შოუს არ უსმენ საერთოდ იმიტომ რომ შოუს სიღრმეაკლია შოუს სხვა რამე ეს არის ადამიანების პრინციპში როგორ გითხრა? შოუ უფრო გასართობი მხარე და უფრო არც გასართობი არის. რაღაცა ხო. იცი, როდესაც ერთადერთი რაზეც დაობენ ეს არის გემოვნება. კი ბატონო. ერთადერთი მითხარი შე რას უსმენ, მე გეტყვი რა დონის ინტელექტი გაქვს. კი ბატონო, მეც აი ამას გეტყვი ზუსტად. არა, სხვანაირად არ არსებობს. ეხლა ვინმემ რომ მითხრას ადამიანმა რომელიც უსმენს იმას რა ქვია შოუს და მე მე მიყვარს მაგალითად ჰემინგუეი არ დავიჭერ. და ჰემინგუეი კაბარია. კაბარის ჯაზია. კი ბატონო. გესმის? ესე არ დავიჭერებ. ლიტერატურა რო გაიგო, გენიალური მუსიკის მსმენელიც უნდა იყო პარალელი. გემოვნება უნდა ქონდეს სათანადო ცნობიერება უნდა ქონდეს მზაობა. მაგრამ ადამიანი რომელსაც არც მოусმენია,
ხო. მაგრამ იცი უსმენს იგივე მარტო ქართულ ხალხურ სიმღერას, ხო, იმას უკვე დახვეწილი გამონებია. არ არის მარტო ქართულ ხალხურ სიმღერაში, ესე ბევრშია მეტნაკლებად. მაგრამ შეგიძლია ერის ინტელექტზე ცილაპად პიროვნებების ინდივიდუალური ინტელექტი კიდე სხვა რამეა. არსებობს კოლექტიური ინტელექტიც გარკვეულად და შეგვიძლია ვილაპარაკოთ რომელიმე ერის ინტელექტზე, ხო? მითხარი რა მუსიკა აქვს, მათ და კეთვი რა დონის ინტელექტი. არ არის პრობლემა. ანუ სად არიან და სადაც მუსიკიდან გამომდინარე? კი, რა თქმა უნდა. თავისუფლად. კი. რას უსმენს ზოგადად? თლიანი საზოგადოება. ერი, ხო. ესმის, ხო, ერი რას უსმენს? ანუ ერი რას უსმენს, ერი რას უსმენს. მე შემიძლია ვთქვა, რომ ქართველები მაგ ხრივ ერთ-ერთი მოწინავე. ერთ-ერთი არა, ალბათ მოწინავე. ალბათ მოწინავე. ალბათ პირველ ადგილზე. ალბათ ვერ დაწერდა ვეფხისტყაოსანს ქართველი, არც შოთა ეყოლებოდა და არც დავით გურამიშვილი ესეთი მუსიკა რო არ ქონოდა. კი ბატონო. ხო. კი ბატონო. მაგრამ საუბედუროდ დღეს იქ აღარა ვართ. ხო, ნუ დღეს სხვა ეპოქა, სხვა რაღაცა. არა, რატო ეპოქა? ჩემ ახალგაზრდობაში ტექნოლოგიის ეპოქაა და ცოტა რა გაზარმაცები. ჩემ ახალგაზრდობაში იყო მაინც ჯერ კიდე, იმიტომ რომ მაშინ მუსიკაც ბევრად ეხა ქართული მუსიკა მაშინაც მაგრამ 60-იანი წლების შემდეგ უკან და უკან წავიდა ფლიანად. მე ქართულს ასვეძახი, მე არ ვიძახი რომ ვინმე ცუდად ხერის. გამოდიან ქართველები ინგლისურად ხერიან იდეალურად ინგლისურ სიმღერებს, მაგრამ ეს არ არის ქართული მუსიკა. ხო, ხო. იგივე ბლუზი, იგივე ჯაზი ქართულადაც შეიძლება. კი, და არის ცდილობები სხვადასხვა ადრე იყო 70-იან წლებში. 60-იან წლებში ფანტასტიკური ჯაზი ქონდა საქართველოს. კი. იგივე შეიძლება და ხა საშემსრულებლოზე აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ბევრი ასრულებს ძალიან კარგად ქართულ თავიანთ ჯაზს აკეთებენ ბიჭები და რაღაცეები და რა ვიცი, მუსიკა ეს ალბათ მუსიკის გარშე ალბათ ცხოვრება არ არის. ცხოვრება არ არის. შეიძლება ნუ ქართულ კაცს მე მუსიკას ვეძახი უმაღლესი რანგის პოეზიას. კი ბატონო. ეს არის პოეზია. და თუ მაშინ ეს პოეზია არ არის და ეს ჰარმონია არ არის, ეს მუსიკა არ არის. კი ბატონო. ესე ვთვლი. აი ჯაზიც და ბლუზიც ვახსენეთ და აი ძალიან ცნობილი ხა ბლუზური ტონები ხო? ძალიან ცნობილი. და რატო არის ხა მუსიკოსებმა კი დაახლოებით კი და ნუ ვიცით იცი რატო არის მაგრამ ძალიან მარტივია. აი ეს ატონალური ბგერები რო არსებობს ჯაზში, რატო მოგწონს მუსიკოსებს ტექსტმენები? იმიტომ რომ ჩვენ თვითონაც ემოციურები ვართ და ხვდებით ერთიდან მეორე არხზე. ეს ჯაზს ახასიათებს არხიდან არხზე ხდომა. სიხშირეები იცვლება? კი, კი, შინაგანია, ემოციები. კი, ხო, ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ ჩვეულებრივი მიწიერი არსებები ვართ. იცი, ძალიან ხშირად, რატო არა პენტატონიკას ყველაზე ადვილად იღებს ადამიანი? დაკვირვები ხართ? კი. რატო პენტატონიკა თვითონ პენტაგრამა თვითონ. და ხუთიანი. ხო. ციფრი, წყობა, ეს პოზიცია სიცოცხლეს ასახავს. უძველეს სიმბოლიკაში. ვა, საინტერესო. ხო, ეს შემთხვევითი არ არის. ხუთი ეს არის სიცოცხლის სიმბოლო. პენტატონიკა ეს არის სიცოცხლის სიმბოლო. ყველაზე ადვილია წყობაში. პენტატონიკიდანაა ჯაზის სამოსული, რაც არ უნდა ვთქვათ, ჯაზიც ბეჭდ ბლუზში, ჩინური მუსიკა. ჩინური მუსიკა კი ბატონო. ოღონდ ეს ძველი დაოისტური მუსიკა ხო გაკმოსმენელი, აი ფანტასტიკაა რა. ძალიან ჰარმონიული, მე რა რომ პენტატონიკა ძალიან ჰარმონიული. არა, ძალიან ჰარმონიული. კი, ძალიან სერიოზული. აფრიკული მუსიკა, სხვადასხვა. კი ბატონო. გამების პოზიცია ძირითადში უფრო გვიანდელი პოზიცია. ხო, უფრო თანამედროვე სტილი. უფრო დაიხვეწა მერე. იგივე მავრული გამები რო არის პირველი და ეს უდაბნოს მუსიკა, მე რომელიც ხოტაში და სეგილიაში გამოვიდა. იმაში რა ქვია, ესპანურ მუსიკაში. ხო, სად არის საფუძველი? ჩილო აფრიკაა მაგის საფუძველი. ხო, იქ იქნება ეს მუსიკა, ეს ეგვიპტურ, მავრული პოზიციები, ეთიოპურ, აი ეს პოზიციები, ესმის. ამას შემთხვევით არც ერთი ფორმა არ არის. ყველაზე ახლოს რომელ ბგერას იღებს ადამიანი დაუკვირდი ინსტრუმენტებში, ყველაზე კარგად რომელ ბგერებს იღებს სიმებიანს. ზოგადად ადვილად. მე ელექტროს არ ვიცახი. ხო, მისაღებად ორგანიზმი იღებს ყველაზე კარგად რეაგირებას აკეთებს სიმებიანზე, განსაკუთრებით ჩელოზე. ხო, კი ბატონო. განსაკუთრებით ჩელოზე. რატო იცი ადამიანის შიდა წყობა იმ ზომიერებაში ზის. ეხლა როგორ არის?
ძალიან დაბალი სიხშირის ბგერები ზოგადად. პლუსიც ძირითადად ჩელის დონის ბგერებს იყენებენ. ძალიან დაბალი სიხშირის ბგერები, აგრესიული ბგერებია. კი ბატონო. აი მაგალითად 3.5 ჰერცამდე არის 0-დან შიშის სიხშირე. 0.8 ჰერცის არის პანიკური შიშის სიხშირე. ვა. და ასე შემდეგ. და რაც უფრო მაღლაა ის სიხშირეები, მით უფრო ჩელის სიხშირეები ძირითადში თამაშობს, იქ რომ მიდის ის თამაში ბგერების, თამაშობს 379-დან 973 ჰერცამდე სიხშირეებში, გიტარისაც, სიმებიანის. აქედან გამომდინარე, მაგრამ ანუ ჩელას გაგრძელებული ბგერები მაინც არის კიდე. ხო. ამიტომ ადამიანის ორგანიზმი ამას კარგად ხებულობს. იმიტომ რომ ახლოა? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ორგანიზმი, იმიტომ რომ მუსიკას სამკურნალო მნიშვნელობა აქვს. კი ბატონო. ასევე ფსიქიური მნიშვნელობა აქვს. და არაერთი დასტური არსებობს მსოფლიოში. რა თქმა უნდა. მუსიკაზე რეაგირებს ნებისმიერი ნივთიერება. ნებისმიერი ნივთიერება რეაგირებს, ან კინეტიკა. ამის ბრწყინვალე მაგალითია. კინეტიკა ეს არის ბგერის ვიბრაციის უძველესი დროიდანვე გავდნენ ისეთ იმებს, აკუსტიკას ქმნიდნენ ისეთ ბგერებს და უნდა დაუკვირდეს ძველი ყორღანები, როგორ ბგერას გამოცემენ, ხო? სულ ზომიერების სიხშირეებში, რომ სიმშვიდე გამოეწვიათ გარშემო. საგალობლები. იგი მატრები და საგალობლები სულ ზომიერების სიხშირეებში არიან. არც ძალიან მაღლა არიან, არ კიდიან არასოდეს, არც ძალიან მაღლა. მაგრამ მაინც ეს ყველა ცდილობს რომ მაინც ოდნავ მაღალი სიხშირისკენ იყოს რომ ვიბრაცია ადამიანის ორგანიზმი მოწყობილია ასე შემდეგნაირად. მინიმალური სიხშირე რომელიც გვემოდან მოდის 174 ჰერცია. მე მოდის დანარჩენები და მაქსიმალური არის 369 ჰერცი. ალბათ ისეთ ფიბონაჩის რიცხვში 369 ეს ერთადერთი ციფრებია რომელიც არ მუშაობს. არ ჩანს ფიზიკურად არ გაblindდება, იმიტომ რომ მას მატერიალურ ციფრებს ეძახდა ტესლა სხვადასხვა. კი ბატონო, ეგრევე ხო. 369-ის პოზიციაზე დგას 3 ჩაკრა. ეს არის პირველი, ეს არის მეოთხე და ეს არის მეშვიდე. თავი და ბოლო. იმიტომ რომ მატერიალიზაციასთან ამ სამ რამეს აქვს კონტაქტი. მეც არა, ეს არის გული, ეს არის გონება და ეს არის სექსუალური ხარი. აი სამ პოზიცია, ერთი წითელია, მეორე მწვანე, მესამე იისფერი თეთრი გარდამავალი. ლევანდი ფერი შეიძლება ესეც დავარქვათ. ხო. აი ეს პოზიციებია და ამათ თანაერთი სიხშირეებია, ვიბრაციები. კი ბატონო. აი ეს სამივე ვიბრაცია იცი რა არის, არსებობს მთელი რიგი. აი დარიევის მეთოდი ბგერის ვიბრაციაზე ადამიანის სიხშირის გასწორება. მე მაგალითად მუსიკა შემიძლია მთელი დილას რო ვდგები, თავპირველი ჯაზ რადიომერ და ჯაზ. კი ბატონო. არ არსებობს აი კაკაფონიას უსმინო. ხო. არ არსებობს სხვა მუსიკა ჩართო, რატო თავ მარტამაიც ჯაზი. რო ვიცი რომ ეს ყველა ჰარმონიული პოზიცია გაწონასწორებული იქნება. და შემიძლია სხვა რამეც ვაკეთო პარალელურად. წიგნი წავიკითხო სიტყვაზე, ჩემთვის ვიფიქრო რასაც მინდა და დისჰარმონიას არ ვბრძნობ. კი ბატონო. რატო არ ვბრძნობ? იმიტომ რომ ჰარმონიულ სივრცეში ვზივარ, რასაც ეს მუსიკა ქმნის. განწყობა. კი, რა თქმა უნდა. განწყობას მე ის ქმნის თვითონ. ის ხო. ხო. იმ ემოციაში ვზივარ, შეიძლება ესე ითქვას. იმიტომ რომ გული ემოციური ის არის. ხო. ეხლა არსებობს კიდე უფრო მაღალი სიხშირეები, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მაღალი სიხშირეები ყურისთვის თითქმის მიუწვდომელია. ხო. ამ სივრცეში. ხო, რაც მე ცხოველები უგრავი ხო, ძაღლები და ხამურები და ხო, ზოგადად ესეა და უფრო მაღლა. და ეხლა რომ თვითონ ამ სიხშირეს გრძნობს არა მარტო ყური, არამედ მთელი ორგანიზმი, ამის ფანტასტიკური მაგალითია იგივე გველის პოზიცია. გველის, ანუ? გველს არ ესმის. სიხშირეს აღიქოს, ხო? სიხშირეს აღიქოს მთელი სხეულით. ვა. და ისე ემორჩილება მუსიკას ხოლმე. მაგიტო არის ხო, იმაზე რომ უკრავდნენ. კი ბატონო. ზუნებზე და რაღაცებზე. კი, ზუნებზე ვიოლინოს წამყვება და ესეთ რაღაცები და რიტმს ხვება კიდე ძალიან. ხო, რიტმს ხვება ძალიან. ვა, საერთოდ. ხო, აი ეს პოზიციები ხო არ არის შემთხვევითი. გონებას ხო თავისი წესებია. მე აი ექსპერიმენტი იაპონელის წყალზე რო ჩაატარა, როდის იყო ეგ ჯერ კიდე 80-იან წლებში მოხდა ეგ ექსპერიმენტი. ხო.
როყინავდა და კრისტალი როგორ ფორმას ღებულობდა მუსიკაზე. ყველაზე კაი ფორმა მიიღო, იქაც ეგ იყო ბეთჰოვენის მუსიკა. მაგრამ თელმა კლასიკურ მუსიკას ღებულობდა, იდე მოცარტზე იყო იმაზე იდეალურ ფორმებს. ჩართეს მძიმე მუსიკა, რაღაც ესეთი ჯგუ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 ჯgуჯგუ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 ჯgუჯგუჯგუჯგუჯgუჯგუჯგუჯგუჯgუჯგუჯgუჯgუჯgуჯგუჯგუჯგუჯგუჯგუჯgუჯგუჯgუჯგუჯgუჯგუჯgუჯgуჯგუჯგუჯგუჯgუჯgუჯgуჯგუჯგუჯგუჯგუჯgუ
როკის და ესეთები, მაშინ ჯერ კიდე არ იყო ეს ეხლანდელი გამოსალაყებელი მუსიკა, ელექტრომუსიკას რო ეძახიან. ხო და იმაზე საშინელი დარღვეული ფორმები მისცა. თითქმის ისეთივე იყო, როგორც ფეკალიების ფორმები. ვა. დაუკვირდით ამ და მუსიკის ჟანრები და ემოციები და სიხშირეები როგორ მოქმედებს ადამიანის სიხშირეში? ზუსტად ესე მოქმედებს. ძალიან საინტერესო. ისე ასაბაგო უჯრედებსაც კი არ ხვევს. ფსიქიკას რო არ ხვევს და არ ხვევს. მე ვფიქრობ, რომ მუსიკას ისე ძალად რო ატომის დონეზე მოქმედებს ადამიანს. იგივე რეაქცია. ნებისმიერ ადამიანს მუსიკის მსმენელის ფიზიოგნომიკით შეგიძლია გაარჩიო ვინ არის ეს კაცი. იმიტომ რომ კი კლასიკოსებში ხშირია შემთხვევა და ძალიან ხშირად იყენებენ კლასიკურ მუსიკას ფსიქიური გადახვევებისთვის. კი ბატონო. იგივე მაგალითად მექანიკურ პორტოხალში რო არის ბეთჰოვენს რო იყენებს ის მაგდოველი თამაშობს. ხო, მართლაც. ხო, კუბრიკის ფილმია, გენიალური ფილმია. მართლა გენიალური ფილმია. იქ არის ეს მომენტები და ხშირია მანიაკურ მკვლელებში რომ ესეთ კლასიკურ მუსიკას იყენებენ, მაგრამ ჯაზის აზროვნებაში ამ აგრესიას პირიქით ავიწროებს. მე არ გეგონოთ რომ ეს მუსიკა ამცირებს რა. მე არ გეგონოს რომ ეს მუსიკა მარტო აქ არის ამ სამყაროში, არა იმ სამყაროშიც არის მუსიკა. ხო, თავისებურია თქო. არა. აბა, მხოლოდ მაღალი რანგის. რაც უფრო მაღალ სამყაროში გადადიხარ, უფრო მაღალი რანგისაა მუსიკა. ანუ რას გულისხმობთ? ანუ სურამელაშვილი იქ არის მხოლოდ გარანტიას. რა თქმა უნდა, კი, მაგრამ ანუ მაღალი სიხშირეები თუ მაღალი გემოვნება სიხშირეც. იგივე ჯაზი იქნება აუცილებლად, ხორები არის რა თქმა უნდა. ხორები ყველგან არის, შუბლები რო გახვიდეს სივრცეებში, იმიტომ რომ ეს მრავალხმიანი ეს ძალიან მაღალი დონეა. კი ბატონო. აკაპელები. ხო. აკაპელები საოცრებაა. კი ბატონო. მე განსაკუთრებით მიყვარს აკაპელები ზოგადად. მithumetes თუ კარგი გაკეთებული აკაპელები, ანუ ფანტასტიკაა. ზოგადად აკაპელას მე მოფერებით ვიზახი, ესე იგი სამყაროსეულ რაღაც იმქვეყნიან მუსიკას რა. სიმღერას მუსიკა. ზუსტად ეგ არის რა. იქ არის. გაქვთ ფილმი მულტიფილმია ესეთი soul. კი, soul. ჩემს საყვარელი სამშვენველი ქართულად. კი, საყვარელი მუსიკა რეალობაშიც. როგორც იქ არის მართლა ეგრე ხდება. მართლა ეგრეა. ეხლა ჯაზი და ბლუზი იმ რანგის მუსიკაა. ჯაზი რა, ბლუზი არ არსებობს. რეალობაში ბლუზი ჯაზია. რეალობაში. ბლუზი როგორც კი მასშტაბში გადის, ის უკვე ჯაზია. აბა ნახე, იგივე ლუი ამსტრონგი. კი ბატონო, ხო. ეს სვინგი რო აქვს 5 წალი 50 წალი იქ გასპელია სინამდვილეში ჯაზში გაკეთებული. ხო. იგივე ნახე მახალია ჯექსონი, რომელიც ვითომ გასპელს წერის, მაგრამ ბლუზს რა პრინციპში, მაგრამ ეს არის ჯაზი, ჯაზ ბლუზია. არა, ვიში კლასი მაინც ეგ არის. ჯაზი და ბლუზი ცაცალკე ვერ მიმოიხილება. ის უბრალოდ ის პირველი ერთგიტარიანი მარტივი, პრიმიტიული რო იყო, იქიდან იწყება ყველაფერი, აბა როგორ გინდა. კი, ბატონო. აბა როგორ გინდა. საწყისი იყო ბლუზი. ხო. საწყისი იყო ბლუზი. ქართულშიც ესეა. რო გადახედავ მთელ ქართულ ხალხურ სიმღერას, ხო? ნუ აკაპელა ეს თავრესია, სულტან ჯაზორია ჩვენი აკაპელები. ხო, და არის სხვადასხვა ტიპის აკაპელები. მაგრამ განსაკუთრებულია კახური და გურული. ეს კრიმანჯულები და ისინი სულტან ჯაზია. სულტან ჯაზი. მე ოროველა გაიხსენე. ოროველა? ოროველა. კი, ფანტასტიკური. ფანტასტიკური. ნუ გონაშვილის შესრულებით მithumetes ფანტასტიკური. და მე ვფიქრობ, აი ჯაზიც ალბათ ქართული და აფრიკულიც პოლიფონიური და ესეთი ზოგადად ძველი მუსიკა და სიმღერები ძალიან ახლოს არის, შეიძლება პირდაპირ კავშირიც აქვს მათემატიკასთან და მეტაფიზიკასთან. და გარემოსთან.
გარემოსთან კი რა თქმა უნდა მათემატიკასთან მეტაფიზიკასთან რა თქმა უნდა არის ის გარემო ხლის იმასაც ყვებით პრინციპში ეს არის სულ გარემოდან გამომდინარე რა დაწყებული მაგრამ გარემოსთან და რატო აი ელემენტარულად რო აიყო და მავრული გამა რო დაალაგო რომელზეც არის აწყობილი მე არაბული და ეს აღმოსავლური მუსიკა ზოგადად რა სტილი მოდის ეს ძირითადში ჩრდილო აფრიკის ტერიტორიიდან და მაგ ტერიტორიიდან ხო რა იყო წყობა მე ის ფუნდამენტი უდევს იგივე ანდალუზიურს და ესპანურ მუსიკას ის გამა იმ წყობას ვიცახი რა რა იყო ხო სუბთა უდაბნოს მუსიკა ბეთონო ნახე ჩრდილო აფრიკა როგორია საჰარა და მთელი ამბავი ეს მუსიკაც ესეთია რომიც და ეს ლივებს სხვადასხვა ინდური და ირანული და არაბული რაღაცა მაკითხე ინდურში ცოტა სხვა პოზიციებია სხვა პოზიცია ხო ინდურში ეს ჯუნგლების თემა ჩანს ხო კი ჩამოვალაგდება ისა დაოისტურში სხვა პოზიციაა კიდე იქაც ჩანს ჯუნგლების თემა მაგრამ იქ ცოტა სხვა პოზიციაა ინდურში სხვა პოზიციაა სხვანაირი ჰარმონია სხვა რაღაცები ინდურში და აკაური ჰარმონია სხვა და ირანული ეს შუალედური ფორმაა და რატომ იმიტომ რომ ირანულში ძალიან მუსულმანები არიან და დიდი ჩვენ არ ვიცით როგორები იყვნენ დინარები როგორი მუსიკა ჰქონდათ ირანელებს მაზდიანიზმის დროს არ ვიცით მიდიის ის რო იყო ფარსები ეს არის დღეს ჩვენ სამეზობლოში ყველაზე ძველი კულტურა ცოცხალი კულტურაზე მართლა ხარაკითორე ახლა ეგვიპტე იყო ბოლო და შუმერი იყო მაგრამ ისინი არ არსებობენ ყველაზე ძველი კულტურა ჩვენ სამეზობლოში აქ ირანს კი ხო იმიტომ რომ მუსულმანობამდელი კულტურაც ხო აქ კაცო კი ხო ჩვენ არ ვიცით ზოგადად იმიტომ რომ მასდიანიზმი აღმოსავლეთ ისა დასავლეთ ინდოეთიდან არის წამოსული ირანიც იქიდან არის წამოსული როგორი მუსიკა იყო თორე დღევანდელი მუსიკის თანხლებით მას აქ როგორც ინდური გავლენა აქვს უფრო მეტი აქვს ასევე არაბული გავლენა არაბული პოზიცია წამოსულია ეგვიპტური პოზიციიდან აფრო-ეგვიპტურიდან ჩვენ სხვადასხვა აი კახურში ძალიან ბევრი ზიკოლენაა იგივე არაბულის ნაკლებად კახურში უფრო ინდური სპარსულის გავლენა სპარსული ხო პირდაპირ არაბულის გავლენა ხო არაბული მაგრამ აზიური ზოგადად საქართველოს მაგრად კი მაგრამ ეს თლიანად ეს არის ჩრდილო აფრიკის წარმოშობა მუსიკის და დედანი იგივე არის ესპანურში გაიხსენეთ ფლამენგოში რომ ღერია ძალიან გავს გამომღერებელ სულთა კახური ხო კახური ძალიან გავს ოღონდ იმ განსხვავებით რომ კახელები ცოტა უფრო ნიჭიერები გამოდგნენ და ბორხმაში აკეთებენ ხო გაშალეს და ხო იქ ხარად მიუდგნენ იცი რა იმდენი ომობანა ქონდათ რომ ესეთი კარგი თან კითარა მართ ჩამოაღწია საქართველოს ეთმობა კითარა ეს არის დედა გიტარის ხო იქიდან ეგვიპტური ინსტრუმენტი თითქმის იგივე ხო ვიცი იქიდან არის წარმოშობილი ეგვიპტურიდან ეს გიტარა რაც არის რომელიც გადაიტანეს აქედან მოხვდა მავრების დროს იმაში ესპანეთში და ესპანელებმა დაამუშავეს და კაი ფორმა მისცეს რა ესპანელებს ქალი უყვარდათ გესმის და გიტარაც ქალივით ლამაზი გააკეთეს და დღეს რომ ახინჯ გიტარებს აკეთებენ ხანდახან ხოლმე მიტყდება ხო ნუ ფორმა უნდა შეუნარჩუნდეს ლამაზია ძალიან ნუ თავისი აკუსტიკას და იმ აკუსტიკას აღხიბლი ზუსტად თორე ის აკუსტიკა ბგერასაც იძლევა კი ფლამენგოს გიტარა სხვანაირია კლასიკური სხვანაირია ჯანგოსის სხვანაირია კი ის ჯიპსი ჯაზის კიდე სხვა არის და აკუსტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა პლუს გიტარა სხვანაირია და ასე შემდეგ აკუსტიკის პროცესით თუმცა აღარ არჩევენ აქ იყიდიან და всё ნებისმიერი გიტარა ყველაფერს გამოდგება ესე არ არის ბატონო უფრო თქვენს პროფესიას რო ჩემ პროფესიაში მე მაგალითად პროფესიას ვერ დავარქმევ ამას ეს არის ჩემი როგორ გითხრათ ეს ჩემი ცხოვრებაა უბრალოდ ამ პრინციპით ცხოვრობ ამ პრინციპით ვაზროვნებ ჩემი ინტერესის სივრცე ყოველთვის ვეძებდი სამყაროს მუსიკა საფუძველია ამ ყველაფრის და ალბათ ძალიან ბევრ ამბავში მუსიკა დამეხმარა
ეხლა იმით არა რომ მუსიკა დამეხმარეს ანიშნავს, მაგრამ მაინც მე უნდა ვიყო სცენაზე და მე უნდა ვასრულებდე და რაღაცას ვაკე, არა. იცი ის იმ საოცრებებს რო უსმენდი ხოლმე, მეც რა თქმა უნდა რაღაცებს ვაკეთებდი ჩემთვის. მაგრამ რო უსმენდი, იგივე როგორ შეიძლება მაკლაფინი არ მაგწონდეს. ხო. გარბარეკის კონცერტი აღმოსავლური. ფანტასტიკური. ხო. ხო და იყო სხვათა შორის საინტერესო იყვნენ დედკენდენსი კარგად მოსმენილი ალბათ. კი, ხო, კარგად ავიცნობ ეს. ძალიან ჰარმონიულად იყო, აღარ არის ეს ჯგუფი. აი გლადიატორს ვინც ახმოვანებს. კი. ხო. ძალიან კარგად არის იქაც დაწყობილი. მე ვიზახი ეს აღმოსავლეთის და ევროპის და უბრალოდ ეს რიტუალური მუსიკისა და თანამედროვე მუსიკის შერწყმა. ხო, ახლა მაკლაფინიც სუბტამანტრებს არ უკრავს, ეს არის რაგები. ეს არის ინდური რაგების ჯაზური ვერსია. გარბარეკი ჩრდილო აფრიკული მუსიკის, ეგვიპტური მუსიკის თან კითარასთან ერთად უკრავს კონცერტში. ხო. ჯაზური ვერსია. კი ბატონო. ხო, მაგრამ იცი, მუდმივად ესე იზრდება ხო, მუსიკა. კი ბატონო. ესე იზრდება. მუსიკა, რა ვიცი, მუსიკა ალბათ ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი ბავშვებს რასასმენინება, აქ მნიშვნელობას სულ პატარაობით. კი ბატონო. ამიტომ ძალიან მოქმედებს. უგემონო მუსიკასთან არ უნდა მიაკარო ბავშვი. იმიტომ რომ უგემონო მუსიკა აფუჭებს ბავშვს. მის გემონებას აფუჭებს, ინტელექტს აფუჭებს პირველ რიგში. სოფხედელობას ვექტორს. აი გამოიყვანენ ბავშვებს გონიათ რომ კარგად ხერიან, რაღაც უგემონო სიმღერებს ამღერებენ, ის კარგ სიმღერას ვეღარასოდეს ვერ იმღერებს. იმიტომ რომ მას ის გემონება მე ნელ-ნელა უყალიბდება. უკეთდება. ამიტომ მუსიკას მე მაგალითად თვლიდი რომ ყოველთვის თვლიდი და ძალიან მოყოლფილო ვიყავი იმიტომ რომ მე მუსიკაზე არ მივიდია ბავშვობიდან. მაგრამ სამაგეროთ ჩემი ბიჭი მუსიკაზე დაგვყავდა ვიოლინოზე და გაიარა თავიდან ბოლომდე რატო რომ აი ეს გემოვნება ჩამოყალიბებოდა. მამაში მადლიერი ვარ მე ჩემი მეუღლის რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მუსიკოსი რო არის და მაინც რო ისმის კლასიკოსია. ხო. ძალიან ბევრს იძლევა. დახვეწილი გამოვნება. აი ამას ვიტყოდი ახლა მე მუსიკაზე რა უნდა ითქვას მუსიკა. აი მე ვერ დაამთავრებ ვერასოდეს. ვერ დაამთავრებ, მაგრამ მე მაინტერესებს აი თქვენი პროფესიიდან გამომდინარე, აი სიხშირულად და მეტაფიზიკურად როგორ წარმოვიდგენიათ და მათემატიკურად როგორ წარმოვიდგენთ მუსიკა. მათემატიკურად ახლა მე რა უნდა წარმოვიდგინო, ეს არის როგორც პითაგორას თეორია. როგორც არის პითაგორას ჰარმონიის თეორია. ჰარმონიის თეორია მთლიანად მათემატიკაა თავიდან ბოლომდე. ეს არის როგორ იცი სფეროთა მუსიკას ეძახდა ყველას ამას. ძველი მეებში წარმოდგენილი იყო მთელი სამყარო როგორც მე ვიძახი მთლიანი სამყარო წარმოდგენილი იყო როგორც გარკვეული სფეროები, სივრცეები. ხო. და ყველა სფეროს თავისი მუსიკა ჰქონდა. აქედან წამოვიდა მე აკუსტიკის პოზიციები და ისინი. ხო და ნუ ვინ რას ეძახდა მე ამას სახელს სხვადასხვა ის ჰქონდათ და ყველა სივრცეს თავისი მუსიკა ჰქონდა. იმათ წარმოედგინათ რომ ძალიან დაბალ სივრცეებს ძალიან ცუდი ესეთი ხმაური უბედურება აი მაგალითად ეხლა ჯოჯოხეთი ცოტა გვიანდელი წარმოდგენაა. ხო. მეოთხე საუკუნემდე კაცშვილმა არ იცოდა რა იყო ჯოჯოხეთი. მეტარმა ავგუსტინემ თქვა ესე რა მე მგონია რომ არსებობს 64 ჯოჯოხეთი და ცოდვილები ხდებიან ჯოჯოხეთში და მართლები 64-ში. ხო, მანამდე არავინ არ იცოდა რა იყო ჯოჯოხეთი. ესეთი მსგავსი არ იყო, მაგრამ წარმოედგინათ მე ხო არის ახლა მაგაზე იმდენი რამეა დაწერილი და იმდენი ისა. წარმოედგინათ რომ მაგალითად იგივე ჯოჯოხეთში იყო ერთი ასაშინელი ხმაური საშინელი კაკაფონია ასე რომ თქვა ესეთი პოზიცია ხო მეც ესე მგონია რომ ეგრე იქნებოდა წარმოდგენაში სხვანაირად ვერ იქნებოდა ხო
რატო? იმიტომ რომ არ შეიძლება დაწყობილი იყოს. იქ ყველაფერი არეულია და ხო. ის პარლამენტი ვით არის. ხო, ეს ჯოჯოხეთი. ხო და ეხლანდელი მსოფლიოსავით კიდე. ხო და უკვე ზემოთ რო ადიოდი სივრცეებში სიტყვაზე იგივე სამოთხეში ყველაფერი ჰარმონიული, ყველაფერი ლივრებდა, ყველაფერი ლამაზი. ხო ესეა წარმოქმნილი. იქ ძირითადი ფერები ცეცხლის ფერი, სისხლის დაბალი ვიბრაციები რაღაცა. ჯაგრებიც ხო ესეა განსხვავებული. ხო და აქ ყველაფერი ჰარმონიული, აზი, უამრავი ფერები, ყველაფერი. ესე წარმოქმნილად ადამიანებს. ამიტომაც ესე აწყობდნენ მთელ იმას. თუმცა მე რა თქმა უნდა გადაჯაბნა ადამიანი მატერიალიზმმა. კი ბატონო. ოქრო. გამატერიალიზდა ძალიან ადამიანი საუკუნეების განმავლობაში და ძალიან დავეშვით დაბლა რეალურად. ძალიან დავეშვით დაბლა. ანუ როდესაც თქვა ის იგივე რიტუალური ნივთები სამკაულები გახდა. კი ბატონო. და ასე შემდეგ მუსიკა გასართობი გახდა. კი ბატონო. და ასე შემდეგ პირველად თავიდან არ იყო მუსიკა გასართობი. იყო ძალიან სპირიტუალური და ძალიან სპირიტუალური სულიერი. სხვადასხვა ჯონ კოლტრეინიც აი მაგ სპირიტუალურ კოლტრეინი კი ბატონო. აწვებოდა. ბევრი აწვებოდა, იცი? აი მაგალითად ძალიან საინტერესოა იცი ვისი მუსიკა? დეივ გრუზინის. დეივ გრუზინი. დეივ გრუზინის აქვს ისეთი ქალაქური მუსიკაც. კი ბატონო. ხმაურიანი ჯუჯუჯუჯ ესეთი რიტმები საშინელი და აქვს ამ დროს სულიერი გასვლები ფესტაში გაიხსენე მომენტები როგორ გადადის კი მომენტები როგორ გადადის სასაული კი დაახლოებით რაღაცა მახსოვს კი ხო კი რაღაცა მახსოვს და აქვს ესეთი რაღაცები აქვს მე სიმფოჯაზია და კარგია რა თქმა უნდა ესეთი ფანტასტიკური გერშვინი გერშვინი დიდებული ხალხურია ლუი ამსტრონგი. უფრო ხალხისთვის და პოპი რა. არ არის პოპი. პოპი სხვა არის. აბა, გაპაპსავებული ჯაზი? არ არის გაპაპსავებული ჯაზი, ეს არის გასპელი. გასპელი ხო? მე ლუი ამსტრონგის ჯაზ არის სვინგები, რა თქმა უნდა, რიტმი, მაგრამ ეს არის გასპელი ჯაზი. ეს სპირიტუალიზმი და ისინი გადამხერებული, მე ჯაზის პოპი. სხვა, ხო. კი ბატონო. ეს არის გასპელი. ელა დედოფალია. ელა ჯაზის ერთ-ერთი. ელა მართლა არის დედოფალი. ელას მსგავსი დღემდე არ დაბადებული. დღემდე არ დიდები ბევრი იყო. ძალიან ბევრი იყო დიდები და ძალიან მაგრები. ჯაზშიც, ბლუზშიც. მაგრამ ელას ანალოგი არ ყოლია. კი ბატონო. ვოკალში ვიძახი ამ შემთხვევაში. მე ძალიან კარგი ქოროები იყო, ეს აკაპელები იყო 30-იან წლებში ბევრი იყო. და მე ეს აკაპელები დაიხვეწა ძალიან 60-იან 50-იან წლებში, 50-იან 60-იან წლებში. იგივე მანჰეტენ ტრანსფერი. მაგრამ ნუ ძალიან ბევრი. მანამდე იყო ინგპოტი, პლანეტა და ისინი ძალიან ფანტასტიკური ჯგუფები იყო, არსებობდა 3-4-ხმიანი პოზიციები და მე ჯაზმა თავისი მიმართულებაც იმას აქნა ბლუზიდან ჯაზი შუალედური ფორმა იგივე ბუგი-ბუგი პოზიცია ფანტასტიკური ბუგია ის რა ქვია სვინგის цаრი მაგრამ ძირითადში ბუგი-ბუგია ბლუზია ხო ლენმილერი ბუგი-ბუგია ჯაზ ბლუზია ხო იმიტომ ვიძახი არ შეიძლება გაყოფა ამ ორი სტილის ხო სუერთად არის სუერთად არის კი ბუგი-ბუგი მე იგივე იმას აქვს შესრულებულები კაცო ბენი გუდმენს ფანტასტიკური ფანტასტიკური ხო აქაც ხო იყო ჩამოსული მე უკვე წამოვიდა ესეთი გრილი ჯაზი და ბევრი სტილი წამოვიდა მაგრამ იცი დიდი როლი ითამაშა ბუგი-ბუგიდანაა წამოსული ისა რა ქვია როკ-ენ-როლი კი ბატონო როკ-ენ-როლი მე როკ-ენ-როლიდან წამოვიდა პირველი ელემენტები როკის ასე რიტმ ბლუზები და ხო რიტმ ხო კი ბატონო რიტმ ბლუზიც საწყისი ელემენტებია მაგათი მე უკვე წამოვიდა სხვები მე თუ მკითხავ მაინც როკ-ენ-როლში მეფე მართლა იყო ელვის პრესლი ელვის პრესლი ხო მართლა მამა ხო
ბატონო. და როქსი შენ რა მითხარი Queen-ზე გავიზარდ, Queen-ზე კი არა იმასე. Pink Floyd-ზე გავიზარდო. ეს მაპატია და ეს ძალიან სერიოზული იყო Pink Floyd. Pink Floyd-იც და ისაც Queen-ი. Queen-ის ხო, Queen-იც უდა უფრო ადრეული იყო. ეხლანდელი ვარ ისე. Pink Floyd-ი Queen-ი უფრო ადრეული. ერთი პერიოდი. ერთ დაახლოებით, მაგრამ Pink Floyd-ი უფრო ძველი ცოტა ხო. ცოტა hard rock-ში მაინც პარკლებია რა, მამა და გრანდფაგი და იურაიპი და ეგენი. მაგრამ რა არის იცი, რაღაც პერიოდი ეთყობა სისხლი რო გიდუხს, გინდა ეგეთი რამე და მე გადამიარა მაგან. ყველა მუსიკას თავის პერიოდი აქვს რა. 20 წლამდე ასაკში არა გაჩუჭა არ გადამიარა. აბაგებიდან არ გადამიარა ჯაზმა და ბლუზმა არ გადამიარა. ბლუზი გვიანი იმას ვქენი, არა. ბლუზი ძალიან გვიანი იმას ვქენი. ხო, ბლუზი უფრო მე ვფიქრობ, აი რაღაცა ასაკში რო შედიხარ და ამჯდარი რო ხარ უკვე და რაღაცა გავკეთებულაც შეგიძლია. ჯაზი ეს ისეთი მუსიკა, რომელსაც არ გადამიარა არასოდეს. კი. აი რა ხიბლი აქვს ჯაზს, რომ ხიბლავს და ეს ეღანაც ვახსენე. იცი რა თხი არის ატონალური არა ატონალური გერები ხო? გვაქვს. მაგი არ არის ხიბლი. ხო და რა ხიბლა არის აი რო სიხარ და უსმენ ჯაზს, კარგი ჯაზს ვიცახი მე, რომ უსმენ შენ თვითონ ასრულებს შიგნით. ტვინში რაღაცეებს. ეს არის თავისუფლება. ხდები კომპოზიტორი, თანა კომპოზიტორი. იცი შიგნით ხარ აბსოლუტურად თავისუფალი. აი მე და დამრიკო ვიყავი ჩარშან იმის კონცერტზე, რა ქვია. ჩვენი ჯაფარიძის და დინამის საბჭის. ჯაფარიძე. კი. ხო და აი როგორი სიამოვნებით უსმენ, იცი? და ესეთები რო ყავს და არაფასებს, ეს არის კოშმარი. ხო და მეც მასანითად უკრავ. ოღონდ რა თქმა უნდა მაგიდასთან რომელთანაც ვიჯექი და საიდანაც უსმენდი იქიდან მოყოლებული. იმიტომ რომ შიგ რაღაც ნიუანსებს შემებურად ვახუჭუჭებდი თავში და რაღაც ხო ხდები რაზე საუბარი. აი ეს აქ ჯას. შენ ხარ თანამონაწილე მისი მუდმივად. თანაშემქმნელი და თან თავისუფალი. აბსოლუტურად თავისუფალი, იმიტომ რომ ჯასის შინაგანი თავისუფლება გააჩნია. გესმის? აი ეს მომენტია, არ ვიცი. აი რამდენი მზივარ იქა დავკვირვები ვარ ჩემთან ხანდახან, ჩემთან უნებურად. რო ჩავთავო. ვაფშე არ ვიცი ხანდახან ისეთი ახალი მუსიკა შემოვარდება. რადიოა და ხო. შემოვარდება 80% ვიცი ხო, როგორც წესი. ხო და შემოვარდება და დავკვირვები ვარ რომ მეც მივხვები. და მასთან ერთად ვარ. გესმის? აი რაღაცა ტვინში აიმპროვიზირებს და თან უმაღლეს პოეზიაა. კი ბატონო, ძალიან უმაღლეს ტონია. კი ბატონო. ანომალიურად ძლიერი პოეზია. გახსოვს იმას რომ რობაქიძეს დასმოგევლება სველი ალერდი. ლექსია თავის იმაში გველის ჯამელი. კი. არა, გველის პერანგში პოტი. არა, გველის ჯამელი, ხო? არა, გველის პერანგი. გველის ჯამელი ვაჟასია კაცო. ხო. რო არის ხო? აი, ესეთ ემოციას მიტოვებდა მარტო ეგ ლექსი. ვაუ. ძალიან საინტერესოა. ძალიან ხო. უახლესი პოეზია პრინციპში ხო რა? პოეზია. ჯაზი რა. ჯაზი უახლესი რანგის პოეზია. იცი, მანქანაში რო ჩავთავ და 109 დაყენე. კი ბატონო. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი. როგორც კი ჩავთავ, ის მუსიკა შემოვარდება თუ არა, არ გრძნობ. მანქანაში დრო მიდის. ხო. ლამაზად. ესმის ეს პოზიცია. ილამაზად ხო. ეხა აი მაგ თემასაც შევეხეთ და რეზიუმისკენ რო წავიდეთ. ზოგადად ნუ ჯაზზე მოდი ცოტა მერე ვკითხოთ, მაგრამ ზოგადად მუსიკა აი ადამიანისთვის რას წარმოადგენს და რა აუცილებლობა სულიერი განვითარებისთვის. იცი? რას შვება მუსიკა ის? მე გეტყვით ზოგადად, მარტო მუსიკა არა, ზოგადად შემოქმედებითი პროცესი. როგორ არის იცი? მათემატიკას აქვს ესეთი კანონი. აუცილებელი და საკმარისი პირობა. აუცილებელი პირობა ეს არის, აი მაგალითად რო სუნთქავ, რო ჭამ, რო სვამ, რო ჭერი უნდა გქონდეს თავზე, რომ უნდა გეცვასთანაც მე არ შეგცივდეს სამთარში მაგალითად. ჭერი იმდო წვიმა არ დაგეწყდეს.
ცას თავზე და ასე შემდეგ და ხომ დაიძინო ბოლო-ბოლო სადღაც ისე რომ ანუ ის ყველაფერი რაც აუცილებლად ჭირდება ადამიანს. მაგრამ არის საკმარისი პირობა. ეს ყველაფერი თუ გაქვს ეს ჯერ კიდე არნიშნავს რომ შენ ადამიანი ხარ. ადამიანი ხარ თუ იმ საკმარის პირობასაც აკმაყოფილებ. საკმარისი პირობა ეს არის ჰარმონიულ მდგომარეობაში შენი ყოფნა, განვითარება მუდმივი. აჰა, კი ბატონო, თვითგანვითარება. თვითგანვითარება. ბატონო. აი აქ მე ვიტყოდი რომ პირველი ადგილი უჭირავს მუსიკას. პირველად იყო სიტყვა. ბგერა, სიტყვა იყო. ბგერებისგან შედგება სიტყვა. კი ბატონო. აი ამიტომ გჭირდება მუსიკა. ისევე როგორც პოეზია გჭირდება. ხო. მე ყველაფერს უმაღლესი რანგისას ვეძახი პოეზიას. ეს არის მუსიკაც, ოღონდ მხოლოდ უმაღლესი რანგის მუსიკა. ეს არის თვითონ ლიტერატურაც, რა თქმა უნდა, სულ ერთი არა ლიტერატურა. ხო. თავარია რამდენად პოეტურია ეს ლიტერატურა. ეს არის მხატვრობაც თუ ის პოეტურია თავის დონით. მაგრამ ვიღაცა რაღაცას რომ იმიჩხაპნის და დაარქმევს რომ გენიალურობა დამიდო. ეს მასიურია. ხო, აი მაგალითად მალევიჩის კვადრატი. ხო, ამას მე ვერ მივიღებ ვერასოდეს. მან პირველ რიგში ესთეტიური სიამოვნება უნდა მომანიჭოს. პირველმაც, მეორემაც და მესამემაც. გენიალური ლიტერატურა ფილოსოფია არ არის. ფილოსოფია აზროვნების ნახვის შედეგია. ის არა, ის ემოციის შედეგია. ის ემოცია. ნამდვილი და მხოლოდ მერეა უკვე გონება და აზრი ჩადებული. და თქვენთვის უმაღლესი რანგის ზოგადად ნუ ხელოვნება, მაგრამ მუსიკა რა არის, როცა გული და გონება ერთმანეთს როცა არა. თუ მხოლოდ გულიდან პირველ რიგში გული. გულზე უნდა ემატება. ანუ როგორ არის, იცი, ფანტასტიკურია ადამიანი, რომელიც ემოციურად გრძნობს, ბოლომდე მაგრამ ტექნიკურად ახერხებს მის შესრულებას. ძალიან ხშირად პროფესიონალიზმი რა თქმა უნდა. ხო. ძალიან ხშირად მიფიქრია მაგაზე. მე რო ტექნიკურად შემეძლოს იმის შესრულება, რაც მე მესმის. ხო. სხვას არაფერს აღარ მოგკითხე. მაგას მეცადინეობა უნდა სხვა არაფერი. ხო, მაგრამ ამის დრო ამჩნევ. ხო. ეს ძალიან დიდი რამეა. კი. ძალიან დიდი რამე. აი როგორ შეიძლება ხალხარ კეთილი შურით მშურს ხოლმე. აი ჩართავ მაგალითად ჯობას და როგორ ახერხებს ამის გაკეთებას ჯობას ფანტასტიკური გიტარისტი ხო აი ესეთი მომენტებზე ვიძახი ან იმ ჰარმონიაში რო გაშლიან იმ აკაპელებში რო გაშლიან მესმის ისი ჩემ თავში მესმის ხშირად როგორი იქნება ესა თუ ის აკაპელა მაგრამ ამას ხო გაკეთება უნდა ნუ მაგას სხვა ცოდნა უნდა და მზაობა და ცნობიერება კი ბატონო და ძალიან მაგარი რაღაცაა სხვათა შორის ძალიან მაგარია როცა კარგად აკეთებენ ძალიან მაგარია შეიძლება იგივე ცნობილი სიმღერაც გააკეთო სხვათა შორის ძალიან მომეწონა მოვისმინე ბავშვების აკაპელა ქართველების ხო ქვინის სიმღერა ჰქონდათ გაკეთებული ბარჩუკიცის გელა ბარჩუკიცის ფანტასტიკური გაკეთებული აკაპელა იყო ბავშვები ძალიან მაგრებია კი. კონო ქვინი მე რომ მკითხო ამ როკში გამონაკლისია. ძალიან მაღალი დონეა. როდესაც კი პროფესიული თვალსა ისეთ. კი ბატონო. კი ეს არის რა ვიცი, ეს არის ჩემი მუსიკის ძალიან ხშირად უსმენ YouTube-ზე ძალიან ბევრი აკაპელები, დავწერე აკაპელას და ამ მომყრის მოამრავს. ხო. არის ზანგური აკაპელები, ჯაზური აკაპელები, არა ხალხური ზანგურიც. ხო. აი ფანტასტიკურები. კი. ძალიან ცირარი ეგენი შავკანიანები აი მაგათი ხალხური აკაპელა ძალიან ანუ ძველია და მაგიტომაც არის ძალიან ასტრალური რა. ბლუზი რა არის? ბლუზი სუფთა მაგ მოსვლელი სუფთა ზანგური ბლუზი, აფრიკული ბლუზი. არა ევროპულს ვიძახი. იქ სადაც ეს ინსტრუმენტი არა ამერიკულს უბრალოდ. ამერიკული ბლუზი კიდე უფრო თითქოს გაკეთილი შობილებულია. ხო. ჯაზი როგორ შეიქმნა? ზანგური ბლუზი, იგივე გასპელი. პლუს ის რა ქვია, ევროპული, გერმანული რეგტაიმი.
და პლუს დიქსილენდი სამხედრო. კი ბატონო. აი ამ სამი მუსიკის შეჯვარებით, ანუ ევროპული კლასიკით და იბით. უდრის ჯაზი, მათემატიკული ფორმულაც გამოვიყარა. კი, და გამოვიდა ჯაზი. კი ბატონო. პირველი ჯაზი გადახედე, რომელსაც გინდა. და 1903 წელს ეკლესიაში გალობდა ესეთი იყო Little Boy. კი. კი. გამიგი. ის იყო პასტორი იყო. მე მისი მოსმენილი მაქვს დავიდან ბოლომდე მისი ერთი გალობა საკონცერტო. თონდა დისკი. ჩანაწერი, ძველი ჩანაწერი 1903 წლის. ვერ იტყვი რომ ეს სუფთა ბლუზია. ვერ იტყვი რომ ეს სუფთა გასპელია. მთელი ხალხი ყვება დარბაზში, სანგურ ეკლესიაში ხდება. ეს არის რაღაცა ჯაზის, ბლუზის, ყველაფრის ნაჯვარი და ეს არის Let's My People Go. აჰა. ლუი არმსტრონგი რომ ღერის Let's My People Go სამყაროს გამდაკებს იმენა, მაგრამ მე ვიტყვი აი ამ სტილში ეს ხმები და ხალხის ტაში და ერთდროულად და პირდაპირ იმედანაა ჩაწერილი. ეს არის შოკი პროსტა. ეგ არის სუფთა სპირიტუალური რაღაც ეკლესიური ზანგური აბათი ჩვენ ჯაზზე ვლაპარაკობთ ყველა ბიპოპზე, იმაზე, ამაზე, ბრასროკზე, სტილებზე ვიძახი მე. და რატომღაც არ ვლაპარაკობთ გასპელ ჯაზზე. ხო. პირველი ჯაზი იყო კონკრეტულად 20-იან წლებამდე. ეს იყო სანამ სვინგი კიდე შემოვიდოდა ხრმად, ეს იყო გასპელ ჯაზი. ჯაზი რომელსაც მხოლოდ ზანგები მღეროდნენ და ფუჩაში მღეროდნენ. საკონცერტო დარბაზებში კი. კი ბატონო. უბნებში, ეკლესიებში, რა თქმა უნდა. ეს იყო გასპელ ჯაზი. ეს იყო შოკი პროსტა. და ლუი არმსტრონგის სიმღერებს რო ვიღებთ, ყოველ 5 სიმღერაში ერთი ან ორი გასპელ ჯაზია. კი. იმიტომ რომ ზეგავლენა აქ. იქ გაიზარდა და წერა კითხვა არ იცოდა, პირველად დაკვრა რო დაიწყო. არც მაგან არც დუკ ელინგტონი. 25 წლის ამიყო დუკ ელინგტონმა რო ისწავლა. და კაცი შედევრებს ქმნიდა ამ სიტყვის როლი მნიშვნელობით. ერთი გიტარით, 4 ხმით და ერთი ტრუბით არის შესრულებული მთლიანად Ink Pot's ჯაზი. 1932 წლის კონცერტი. რომ მოისმინო, შოქში ჩაგაგდებს, ისეთებია. ხო. ეს არის, იცი, ფესვები საიდან ამოდიხარ. და ამერიკელ ზანგებს როდესაც ესეთი მაგარი ჯაზი გამოუვიდათ და მე იმაზე თეთრებმა რა თქმა უნდა ფანტასტიკურ დონეზე განავითარეს, იმიტომ თეთრები ერუდირებულები იყვნენ. პირველი ბენი გუდმენი იყო, რომელსაც ეს ყველაფერი გახსნა. ლესტერ იანგების საქსოფონისტები კაცები. ეს რომ იმასაკნეს, გადმოიტანეს და დაიწყეს, ხო, შეწარმოდგინე ქართულს არ შეეძლო, იგივე ფუნდამენტზე ვიდექით ჩვენც. და რატომ ესეთი დიფერენციაცია? ჩვენ ცუდ დროში მოგვიწია ცხოვრება. ეგ არის, ხო. და მე ვფიქრობ, რომ გეოგრაფიულადაც სხვაგან ვართ. არა, გეოგრაფიულად იდეალურ ადგილზე ვართ. ხო? კი. მუსიკალური თვალსაზრისით. მუსიკალური თვალსაზრისით ძალიან დაგვეხმარა, იმიტომ რომ მე ხო გითხარი. აი ეს ბუნების სივრცე ჩვენი ძალიან მოგწონს ეს მრავალხმიანები და ისინი სულ სამხრეთია. ხო, თან სამხრეთის როგორი ჯუნგლები და ჯუნგლების სამხრეთი. არა ზემოთ ჩრდილოეთის, სადაც მოტრიალებულია, ეს სხვანაირი მუსიკაა. კი ბატონო. და საქართველოში ყველა ტიპია. ხო, ზღვაც არის, მთაც არის, ბარის და უდაბნოს და ყველაფერი აქვს. ყველაფერი ჩვენ არა, მაგ თვალსაზრისით ჩვენ იდეალურ ადგილზე ცხოვრობდით და მაგის გარდა ხალხის ცნობიერებაც სხვანაირი ემოციური ცნობიერებაზე მაგ ამ შემთხვევაში ლაპარაკი, იმიტომ რომ ადამიანებს ლაპარაკობთ ძირითადად გულის ცნობიერებაზეა საუბარი. ფანტასტიკურია. ამას ვერ იმასისამ ამ ხალხს. და მუსიკა ზუსტად მაგაზე მეტყველებს, რომ ჩვენ საკმაოდ ინტელექტუალური ერი ვართ. მე ხალხურზე მაქსი ძირითადში საუბარი. კი, ანუ ძველი დროიდან მაგრამ ხო, მაგრამ ამას ყველაფერს ნაკლები ყურადღება მიექცა მე. ამერიკაშიც პირველად ზანგებად იმება რომ დაიწყეს, ისევ თეთრებმა მიექცეს. მე განავითარეს. მე განავითარეს. სხვათა შორის ჩვენთან აი არ ვიცი, ხა, ეგ ალბათ ისტორიის სხვა რაღაცების ის არის, მაგრამ საბჭოთა პერიოდმა ხო ეგ ამბავი. გააფუჭა ბევრი რამე.
მაინც გამოჩნდა რაღაცები ძალიან კარგი, მაგრამ როგორ იყო იცი? მაგრამ არ ვითარდებოდა. ბევრად არა, ეს რო კაპიტალისტური დარჩენილი იყო, სხვანაირი სივრცე დარჩენილი იყო. ძალიან მაღალ დონეზე განვითარდებოდა, იმიტომ რომ როგორ არის იცი? ნომენკლატურული პოეტები, ნომენკლატურული მწერლები, ნომენკლატურული კომპოზიტორები. ანუ მე მათ ვეძახი ვითომ კომპოზიტორები, ვითომ მწერლები, ვითომ აი ესეთი ხალხი ყავდა. ხო და სერიოზული ვინც იყო უკან იხევდა. და არ ჩანდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა არ ჩანდა. იმიტომ რომ გამოჩენასაც ხარდაჭერა ჭირდება გარკვეულად. კი ბატონო. და საბჭოთა კავშირში ალბათ ვინც გამოჩნდებოდა უკანხევდნენ გარკვეული პერიოდი ჩანდნენ. აი მაგალითად იგივე ისაც გავლენების მომენტი იყო და ეთყობა ამერიკელებმა რო გააკეთეს ათქენ და ამათაც შეეჯ სანამ სტალინი იყო. ჯერ კიდე გაიხსენე მაგალითად იგივე ფილმები, უნიჭო ფილმები, როგორც ფილმები, მაგრამ გენიალური მუსიკით. აი ეს მაგალითად რუსული ფილმები რო იყო, ვოლგა ისა რა ქვია მეორე სპივაკოვი კი არა, უტიოსოვი ტრუბაჩი. ვესელე რებიატა. კი. ჯაზია. კი ბატონო. ჩოლებრივი ჯაზია, ოღონდ როგორია იცი ესენი გამოდის იმ მომენტში, როდესაც ამერიკაში გამოდის ერნადო სოლნეჩნი დალინი და ესეთი ფილმები. ხო. 40-იანი წლები, 30-იანი 40-იანი წლები. და მაგის მიბაძვა იყო გარკვეულად, მაგრამ გენიალური მუსიკა, თავიანთი მუსიკა ჰქონდათ, არ იყო ამერიკული ჯაზი არ იყო, ნამდვილად არ იყო. ასევე იყო საქართველოში. ეხლა გაიხსენე ბუნებასთან ჰარმონია როგორ არის ვესელე რებიატაში ეს ძროხარო ბღავის იქა და ეს რომ პამ ბიახოს ხო არა ფანტასტიკური რაღაცები ქონდა იყო რაღაცები კი რაღაცა მცდელობები იყო მაგრამ მე უცბად ეს ყველაფერი ჩაიკეტა სავით და სახელმწიფო მაგარი მე არ ვიცი რა ვკრავდნენ ჯას მე ჩემი ახალგაზრდობა ვაკის პარკში ღია დარბაზში ყურაშვილი მოდიოდა ჯაფარიძე ესენი უკრავდნენ რუსეთიდან ჩამოდიოდნენ და ვიჯექით და ბიჭები უსმენთ მაგრამ 20-30 კაცი უსმენთ ხოლმე ანუ თქვათ დარბაზს რო დაიკავებდა უზარმაზარ დარბაზს ასე რა ქვია ვიღაცის კონცერტი ჭეკლასის კონცერტი ესე არ იყო ხო პლუს იყო რომ უცხოეთთანაც ხდებოდა 35 წელში მაგალითად ბიბი კინგი იყო თბილისში ჩამოსული მის კონცერტზე ვარ ნამყოფი და ასე შემდეგ ხანდახან ხდებოდა ესეთი ამბებიც ფესტივალები ტარდებოდა ჯაზში ჯაზ ფესტივალები ჯაზს ტარდებოდა 80 წელში ძალიან კაი ფესტივალი ჩატარდა თბილისში და გიული ჭანტურიამაც იყო ფანტასტიკურად იმღერა ორგიდა ბესი და მარიები და რაღაცეები იყო ესეთი რაღაცეები იყო მაგრამ ეს იმდენად იშვიათობა იყო და ამას იმდენად არ ედგა სახელმწიფო გვერდზე გესმის გო რომ შესაბამისად განვითარება აბა აი ამ დონეზე იყო ძირითადად სასწავლი და იმიტომ ან დროს პირველი მე ფაიტონე და ჩიტო გრიტო ხრიტო აი ეს თორე რატეგიტაჩი პოპულარული ეს იყო კი ბატონო ხო ხალხსაც რასაც მიაწვდი იმას ღებულობს კი მაგრამ მსმენელი იყო ბევრი კაი მსმენელი იყო კი იმიტომ ხო ეს როკიც იყო როკის თავის მსმენელი ყავდა მაგრამ ჯაზ ბევრი მსმენელი ყავდა თბილისში ასეთ დისკებს ვაგროვებდი სანდოვალი იყო კუბური დისკები გამოდიოდა ხო და ესეთი სანდოვალი კატმოსმერელი კი როგორ არის შემეცეს ფანტასტიკური იყო ესპანური ფანტაზია მაშინ 75 წელში გამოვიდა დისკი ესე ერქვა ესპანეთის გახსენება აჰა კონცერტი იყო ფანტასტიკური კონცერტი იყო და მე რა მახსოვს ხაცისიოთ რა კოლნ ძველია ეგ ძველია შეიძლება აი ხა ლუი ამსტრონგი კია მეფე მაგრამ ლუი ამსტრონგი თავის თლიანი შემოქმედებით არის მეფე თორე როგორც ტრუბაჩი სანდოვალი ნაკლებია მაგრამ იგივე ვინტორ მარსალესი სანდოვალი და კიდე ძალიან ბევრი ლუი ამსტრონგიდან მოდის ყველა ლუი ის ფუნდამენტი როგორც ელა ფიჯერალდია ჯაზში ფუნდამენტი ვოკალის ფუნდამენტი ელა ფიჯერალდია ერთ-ერთი მამა აბარა და ელა ფიჯერალსაც თავის ფუნდამენტები ყავდა კაცო ესე კი არა მე ვიძახი ზენიტში რომ მივიდა პირველი და როცა ეს გახადა მნიშვნელოვანი უკვე ძალიან მაღალ დონეზე რო აიყვანა თორე ის რო იყო რა ქვია იყო ეხლა სადღა არის
ხო რა იყო 60 წელს კონცერტი ფანტასტიკურია თან. ის დები პოინტერები. Sister point. ხო, 3-4 4 ხო. აი ჯაზი. აი ვოკალი. კი ბატონო. ერთ-ერთი მაღალი დონე. ერთ-ერთი 70-იან წლებში ეგეთი არც არსებობდა. ხო, ნუ პრინციპში ხო. მახეთა ტრანსფერზე ბევრად მაგარია კაცო. კი. სუპერ ჯაზის ასპექტში. კი. მახეთა ტრანსფერს ბევრი ელემენტები აქვს ჯაზის გარდა, ჯაზ როკის და რაღაცები. ნუ ჯაზია ისიც მაინც არა აქვს მნიშვნელობა. ძალიან მაგარია მახეთა. ჩვენ ყავდა ქართველებს კარგი. ისა რა ერქვა? ჯგუფი ყავდა ილაძის მე მგონი. ვია 75-ები. არა, ჯაზის. აი მე ჯაზი? ხო. ჯაზის. აღარ მახსოვს რა ერქვა. თათუზე ყოლაშვილები დაიგენი ეგ თაობა? კი, მაგ თაობაში ვოკალისტების. აკაპელას პონტიში. გულიკო ჭანტურია. გულიკო ბრძველია. ხო ეგეთი. გულიკო ძალიან მაგარი. მაგარია კი. ცოცხალია ხლაც. კი, მე კონსერვატორიაში ვსწავლობდი, ჩვენი ვოკალისტები გპს ჯაზ ორკესტრი ძალიან კარგი იყო. გპს კი. ერთი პერიოდი რენო იყო ძალიან კარგი. ამჟამად მე უკრავ გპს ჯაზ ორკესტრი. ხო, ძალიან კარგი იყო გპს ჯაზ ორკესტრი. მე მგონი ერთი ცოცხალიცაა ახლა ელერდაშვილი. ერთ-ერთი საქსოფონისტი. 80 წელს გადაცილებულია, სურათიც მასთან გადავიდა. ახსოვს ცოცხალია თუ არა, ხო. ცოცხალია, მე ახლა მიახლოებით 3 წელი არ გამიგია მის სიკვდილი. მიახლოებით 2 წლის წინ ესეთ პარტზე ერთად ვიყავით და ვილაპარაკეთ. მაგარი. მოხუცია. ყველაზე ახალგაზრდა იყო მაშინ. ერთი 80 წელს გადაცილებული, 84-85 წლის იქ. კი, ნდუდი. ძალიან საინტერესო არის და იყო თქვენთან საუბარი და აი ეს რეზიუმე ცოტა გავგზელდა, მაგრამ აი ორი სიტყვით რომ აი მინდა რომ ხალხმა და ძალიან ბევრი გაიგოს რომ მე ვთქვი მუსიკას ძალიან დიდი როლი აქვს, უმთავრესი როლი. აი ზუსტად ის აუცილებელი პირობა კი არა, საკმარისი პირობა. ხო. ეს არის ზუსტად შემოქმედება ზოგადად მუსიკა. ხელშეწყობას როგორ არ არის ხელშეწყობა დღეს. მე რასაც უყურებ, რასაც ესენი ხელს უწყობენ, იმას მე ფეხ შეუწყობდი. იმიტომ ხელშეწყობა აჭირდება იმას. ხო. ნამდვილი მუსიკას ხელი არ ეწყობა. კი ბატონო. არ ეწყობა. სერიოზულ მუსიკას. და ინგლისურზე არიან ძირითადში გადასულები. კი. ეხლა იცი რა არის? მე შენი შესრულებული ძალიან მაგრამ ხერი ხარ გენაცვალე, ძალიან დიდ პატივს გცე. ხო. მაგრამ შენი შესრულებული ჯენი შოკოლინი არ მინდა. ხო რა. კი ბატონო. ხო გესმის ჩემი. ყველას თავისი რეპერტუარი ორგანიზა და თავისი არა, თუ გინდა იგივე ჯენი შოკოლის რეპერტუარი შეასრულო, ოღონდ ჩენებურად შენ. ხო, აი გარი, ხო. ხო. იმიტომ რომ ეხლა რა ხდება ჩვენთან ძირითადში? ქართულ მუსიკას აღარავინ ქმნის. იმიტომ რომ რთულია. არ ვიძახი. რთულია. თავისას ახალს ჯაზს არავინ არ ქმნის. თუმცა მე გამოვიყენოთ ჩვენი ეთერი და მინდა ვთქვა რომ ბოლო 2 წელნახევარია ვცდილობ რომ ქართული ჯაზური და თანამედროვე სტილის შერწყმით გავაკეთო კომპოზიციები ალბომზე ვუშაობ. ვოკალზე ვამბობ. კი, არის ვოკალურიც და ინსტრუმენტალურიც არის იქ და. ხო, იმიტომ რომ ძირითადი ახალს ამ ჯაზში ვოკალურს, ხო, ნაკლებად მე ქართული ნაკლებად. თორე ახლა ვიღაცები არიან ფანტასტიკურად ასრულებენ ქართულ კომპოზიციებს ჯაზურ პონჩში. კი ბატონო. და დამწყე კარგადაც აქვს, დაჟე ბლუზის პონჩში აქვს ის რაღაც სიმღერა მოვისმინე. ძალიან კარგად ხედის, მაგრამ ერთი სიმღერაა ის. მე მინდა მთელი სტილი და მთელი ის განვითარდეს. კონცერტი რა. კონცერტი. აი ახლა რა უნდა სიამოვნებით მოვალ გლენ მილერის კონცერტზე და ძალიან გამიხარდება გლენ მილერის სტილს ვიძახი იმის მუსიკაზე რა იცი რა გამიხარდება ძალიან აი ქართულ კონცერტს რომ მოусმინო ჯაზში ერთხელ სპეციალურად წავედით ფორტეპიანოზე უკრავდა გიგი პიანომენი ქართულს უკრავდა ხო სულ ყველაფერს იცი როგორ გამიხარდა მაგრამ ეს არ არის სრულყოფილი რატო არ არის სრულყოფილი იმიტომ რომ გიგი პიანომენმა რო დაუკრა სრულყოფილი ქართული ჯგუფთან ერთად და ეს მუსიკებიც რო დაუკრა ასაც უკრავს ხო გენიალური იქნება კი ბატონო ძალიან დიდი სტიმული იქნება გიგისთვის და ძალიან ბევრი მოусმენს
და ძალიან ბევრს გაზრდის. იცი რა არის, ბევრს გვაქვს სხვადასხვა მაგის მცდელობა, აი იგივე მეც, გიგისაც, გიორგი მიქაძია კიდე პიანისტი გენიდან, მაგარი პიანისტი და ჩვენ მეგობარი. არიან კიდე რამდენიმე ჩვენ მეგობრები რომ ვცდილობთ, მაგრამ ხელში წყობა აი ეგ არის დიდი აი პრობლემა. ხლა გლენ მილერს ვაკეთებთ გენიალურს და რატო? გლენ მილერი ჯაზია, ბუგი-ბუგია ძირითადი რა. ხო და მაგრამ და სვინგი. გლენ მილერი მარტივი მოსასმენია. ჯაზის სხვა სტილებთან შედარებით. მაგრამ დასაკრავად საკმაოდ. არა, მე დასაკრავად ვიცი, ამ შემთხვევაში დაკაზე არ ვსაუბრობ. ხო, არა, ის რომ ეს მარტივი მოსასმენია, მეტნაკლებად ყურში ყველას გვაქვს გამჭდარი მისი ბაბა და ბაბუ. სიტყვაზე რა. ხო. ყველას აქვს. არ სინგი. ან სინგი. ყველა გვაქვს ეს ყურშიც გვაქვს გამჭდარი და ამიტომ კონცერტზე მოვა ისეთი ადამიანიც, რომელიც ჯერ კიდე არ ერკვევა. ამის შემდეგ რომ ურთულებ პოზიციას უფრო კარგად იგებს. ხო. გიგი პიანომენი რას აკეთებს, იცი მაგას მე გეტყვით. ჩემი შემხედრებით ვიცახი. ის ისეთ რაღაცებს უკრავს, რაც ჩემთვის მიღებულია უკვე. აჰა. და უცბად იმას ვისმენ სხვანაირად, ჯაში. და უკვე ამას უფრო კარგად ვხებულობ. გესმის? ეხლა ეს ჩემზე არა მაქვს ლაპარაკი. ხო. მე მაქვს ლაპარაკი სხვა როცა უსმენს. ჩემთვის ადვილია. ხო. ნებისმიერ სიტუაციაში ჯაზის მოსმენა, მაგრამ ვიღაცა არ არის შეჩვეული ჯაზ. ხო. ეხლა ვიღაცა შეჩვეულია დმპდერი ჩემის ჭაღარას. გესმის? და მისთვის ძნელი გასაგებია. ხო. ხო, ეს უნდა გაითვალისწინო ადამიანმა. აი ამას აქვს მნიშვნელობა. თუ გინდა რომ გაზარდო. მაგრამ შენ თუ გინდა უბრალოდ მაგარი შემსრულებელი, ეგ სხვა საკითხია. იცი რა, ახალ მაღაზიაზე მივედით, მუსიკოსების ერთ-ერთი პრობლემაა რა, რომ მსმენელს უნდა მოერგო, შენი შემოქმედებით მოარგო. მსმენელი უნდა მოარგო. ხო არა? კი. იცი, როდესაც კარგ კონცერტის მოსმენას ვიწყებდი და არ ვიცოდი ვინ იყო, მას ან ვერგებოდი, ან ვერა. ვიხებდი და ვიშორებდი. ხო. შენ ვერასოდეს შენ თუ მსმენელს მოერგები, შენ გაფუჭდები. კი ბატონო. გესმის, იმიტომ რომ მსმენელი შეიძლება იყოს დაბალი ხარისხისაც, შეიძლება იყოს მაღალი ხარისხისაც. და თუ მსმენელი სერიოზული დონეა, ის აუცილებლად მომოგერგოს. იმიტომ რომ რა არის, იცი, მე შენ შემოქმედება უნდა მანახო. მე კი შენი შემოქმედება ჩემგან კი არ უნდა წაიღო შემოქმედება. ხო. შენ მე როგორ მომერგები? ხო. მე რო ვიღაცის ლექსს ვიხებ და ვკითხულობ, მე არ ვთხოვლობ იმას, რომ იმან ჩემთვის დაწეროს ეს ლექსი. იმან უნდა მაგარი ლექსი დაწეროს. თუ მაგარია, მე იმას ვიკრწევ. მე ხო, მივიღებ და თუ კარგი მკითხველი ვარ და თუ სერიოზული მკითხველი ვარ. ასევეა ლიტერატურაში, პროზაში. მე ბატონო. ყველაფერში ესეა, გესმის? არასოდეს არ ეცადოთ, რომ მსმენელისთვის აკეთო მუსიკა, არა. ეს უკვე შოუა. ხო. მუსიკა შენთვის გააკეთე. და გაუზიარეს ხოს. იმას მოეწონე. იმიტომ რომ შენთვის შენ იცი უმრავლესობა აკეთებს მუსიკას მართლა მსმენელისთვის და არა თავისთვის. იმიტომ რომ ერთხელ ერთს უთხარი, რომელიც თავის დროზე ჯაზს კარგად ვღეროდა. და მოგვიწია ერთხელ რაღაც შეკრება იყო და იქ მოგვიწია და მომხდარი შენ ამ ტონის შესაძლებლობების გქონდა რატომ გიხარ ჯაზს, იმიტომ რომ ხალხს არ უნდა. ესეთი პასუხი იყო 90-იან წლების ასაკში. შეიძლება დამთავრდა ეს აღარ არის მუსიკოსი. არც იქნება არასოდეს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაგრად იყო ჯაზში. ხო, მაგითო ვიძახი, მაგაზე არ არის დამოკიდებული. ხო. იცი რა, მე როცა ვწერ არ ვფიქრობ, როგორ მიიღებს კითხველი. ჩემთვის ხანდახან წერ ხოლმე და ვდები მასე ფეისბუქზე. კი. არასოდეს არ ვფიქრობ, როგორ მიიღებს კითხველი. მე წერ, იმიტომ რომ მე ეს მაწუხებს. გახსოვს ჯაზის განმარტება საჯვარედინში, ფილმში. რა არის ჯაზიო და როცა კარგი ადამიანი ცუდად არისო. შენი ემოციის გამოხატვა თავიდან. მუსიკა ეს არის, პოეზიაც ეს არის. ხო და შენ შენი ემოცია გამოხატე და შენ თუ სწორედ გამოხატა შენს ემოციას. იმიტომ რომ ემოცია შეიძლება იყოს სიხარული, შეიძლება იყოს ტკივილი, შეიძლება იყოს ყველაფერი შეიძლება იყოს, ხო? თუ შენ სწორედ მე მას მივიხებ, მინდა არ მინდა, ხო? თავი იყოს გემოვნებით გაკეთებული და მაღალი დონის. არა, სწორედ. სწორად, კი რა, გემოვნებითაა ყველაფერი აცორია. კი, ხო.
პრინციპში. რეალურად ეს არის. კი, უგემოვნოდ გადმოცემული ემოცია არ არის. ეს არის როგორ გითხრა. ზოგი იმიტომ წერს, რომ ერკვას პოეტი. მეტი არაფერი. ზოგი იმიტომ წერს მუსიკას, რომ უნდა დაწეროს მუსიკა. და უმრავლესობა ესეთია მუსიკა. ხო. ესეთია პოეზიაც. კი ბატონო. ისეთ რამეებს არ ახუნებენ ამ პოეზიაში, ვიკითხულობ გულიაგებს. იგივე ხდება მუსიკაც იგივე. ხო, მაგითო ვიძახი, იმიტომ ვადრი ერთმანეთს. ხო. ხო. აქედან გამომდინარე შენ დაწერე კაცო. შენ დაწერე და მიიღებს ის, ვინც უნდა მიიღოს. შენ მაღალი დონე გაქვს, რატო დაბლდები იმისათვის, რომ უფრო დაბალი დონისთვის დაწერო? არ დაწერო უფრო დაბალი დონისთვის. ამით მუსიკას აყენებ შეურაცხყოფას. აკრინებ ყველა და სამყაროს აყენებ შეურაცხყოფას. კი ბატონო. დაწერე ისე, როგორც შენ გესმის, თუ მაღალი დონესა, ის ადამიანი მოვა და ის მოგისმენს, ვისაც ინტელექტი მაღალზე აქვს. და იმ დაბლა ვინც არის, იმას დაეხმარები რომ მაღლა ავიდეს. კი ბატონო. კი. ეს არის. ეს უნდა გაითვალეს. და მუსიკის წერის. უღრმესი მადლობა, უბრალოდ. ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის, ესე იგი, მხარდამჭერია საქართველოს მუსიკოსთა პროფესიული კავშირი და ატობს აუდიო. და გამოიწერეთ ჩვენი კოდი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს. დროებით.